გამარჯობა, გაგაცნობთ 21 ივლისის ამინდის პროგნოზს. ქუთაისში მცირე წვიმაა, მოსალოდნელი ტემპერატურა 28 გრადუსს მიაღწევს დღის თითქოს, ღამით პლუს 20 გრადუსია, ნავარაუდევი. დედაქალაქში პლუს 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა დღის თითქოს, ღამით პლუს 20 გრადუსი დაფიქსირდება. გორში 29 გრადუსამდე შენარჩუნდება ტემპერატურა, ხოლო სამტრედიაში ასევე მცირე წვიმაა, მოსალოდნელი, ხოლო ტემპერატურა 28 გრადუსი დაფიქსირდება დღის თითქოს, ღამით პლუს 20 გრადუსი. ზესტაფონში წვიმიანი ამინდია, მოსალოდნელი ტემპერატურა 27 გრადუსს მიაღწევს დღის დიდ ღამით პლუს 19 გრადუსი დაფიქსირდება. ბათუმში 26 გრადუსამდე დაწყება ჰაერი, ხოლო ბაკურიაში ხანმოკლეა ნავარაუდევი, ხოლო ტემპერატურა 17 გრადუსი დაფიქსირდება დღის დიდ ღამით პლუს 10 გრადუსი. მესტიაში 21 გრადუსამდე დაწყება ჰაერი, დღის დიდ ღამით პლუს 9 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 27 გრადუსამდე შენარჩუნდება ტემპერატურა, ხოლო თელავში პლუს 29 გრადუსი დაფიქსირდება დღის დიდ ღამით პლუს 20 გრადუსი. მომდევნო 5 დღის პროგნოზი ქუთაისში ასეთია. ამინდის პროგნოზის ნახვა ჩვენს ვებგვერდზე მეგატივი ჯიზა შეძლებთ. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.